დიდი პარასკევი არის დღე, როდესაც უფალმატკივილებით ვირთა ჩვენთვის და ჩვენ აი ამ კვირის განმავლობაში, ამ დღეების განმავლობაში ვცდილობდით რომ გვეფიქრა თანაგანსთა ქონოდა ამ ტკივილებისადმი. რა თქმა უნდა, უფალს ეს არ ჭირდება და ეს არის ჩვენთვის საჭირო უპირველეს ყოვლისა. Და ასევე აღმოვაჩინეთ, ან აღმოვაჩენდით იმას, რომ ჩვენ აი ამ ცდელობაში ვართ უძლურნი. ამიტომ ეკლესიის საუკუნოვანი ტრადიცია ჩვენ გვეხმარება იმაში, რომ ეს ყოველივე სწორად გავიაზროთ და გავითავისოთ. დიდი პარასკევის ერთ-ერთ საკითხავში არის ამგვარი სიტყვები: წმიდისა გვამისა შენისა თითეულმან მან ასომან ჩვენთვის შეურაცხყოფაი დაითმინა. ანუ სხეულის თითეული ნაწილი ჩვენი გამოხსნის თანამონაწილია და ქრისტეს თავმან იტვირთვა ეკლის გვირგვინი, პირმან ანუ სახემ შენერწყვება, ღაწვთა ყრიმლის ცემა, ბაგებმა იგემა ძმარიდან აღველი, ყურთა ისმინეს უღმრთოება და გმობა ბოროტი და ყვედრება, შენ თუ ხარ ძეღმრთისა გარდამოხედ, მაგიერ ჯვრით. არის ამგვარი სიტყვები უკვე ჯვარცმის დროს გაჟღერებული. ჯვარცმამდე არის სიტყვები: გვიწინასწარმეტყველებთ ჩვენ ვინარს, რომელმანცაც ცაშენ. ბეჭთა ანუ შენმა გვერდმა და გვერდებმა იტვირთეს გვემა, შოლტით ანუ შოლტით ცემა. ხელებმა ლერწამი, რომელიც დასაცინად მისცეს მას, და გვერდმან ლახვრისა წყლულება. და მეხსეულად გარდამოხდა სისხლი და წყალი, როგორც ჩვენ ვიცით, როდესაც ერთმან მხედართაგანმან უგმირა გვერდსა მისსა. აი ეს გარემოება კიდევ ერთხელ გვაფიქრებს ჩვენ აი ამ საკითხავთან დაკავშირებით. ძალიან ბევრი რამის თქმა შეიძლება, მაგრამ ეკლესია ამით გვეხმარება ჩვენ, რომ ეს ღვაწლი, ეს ტკივილი, სოტერიოლოგიური ღვაწლის ეს გვირგვინი გავიაზროთ ჩვენ. და შემდეგ არის ამგვარი სიტყვები: და ყოველმან ხორცმან განკვართა ჯვარსაზე და მთელი შენი სხეული იქნა ტანჯული ჯვარზე, რომელი ივნე ჩვენთვის მხსნელოდა ნებათაგან გვიხსენ ჩვენ კაცთმოყვარებისათვის. შენ ივნე, შენ ტკივილები იტვირთე ჯვარზე მხოლოდ და მხოლოდ შენი კაცთმოყვარების გამო, იმიტომ რომ მე არარას ბრალსა არცა ერთსა ვყოფ მისთან, ამბობს პილატე, მაგრამ მიუხედავად ამისა ქრისტე არის ორჯერ დასჯილი გაროზგვით და ჯვარცმით და მხოლოდ და მხოლოდ კაცთმოყვარებით იტვირთა მან ყოველივე ეს. გვეზიარევ ნებითა და დამდაბლდი ვიდრე სიკვდილამდე. ანუ ჩვენი ტკივილები გაითავისე და ტკივილები იტვირთე შენ ქრისტე. და ეს ტკივილები იტვირთე სრულად და ბოლომდე, ანუ ვიდრე სიკვდილამდე. და აღგვამაღლენ ჩვენ შენთანა და შენი აღდგომით ჩვენ მოგვეცი საშუალება, რომ შენთან ერთად გავიაროთ სულიერი გზა და ავმაღლდეთ ჩვენც შენთან ერთად. ქრისტე ყოვლა ძლიერო გვაცხონენ და შეგვიწყალენ ჩვენ, ვინაიდან ჩვენ ჯერ კიდევ ეს გზა ვერ გაგვივლია და გასავლელი გვაქვს. და ვინაიდან ჩვენ ვცდილობთ, რომ ვიტვირთოთ მისი ეს ტკივილები, ჩვენ უფალს ვევედრებით ქრისტეს ყოვლა ძლიერს, რომ შეგვიწყალოს, ანუ მოგცეს ძალა და რომ გვაცხონოს. ასევე ძალიან საინტერესო არის გარდამოხსნის წინაში აღმოკითხული სიტყვები დიდ პარასკევს, რომელიც ცნობილი არის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის დატირების სახით. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი, როგორც დედა, ევედრება და ეზრახება ძეს და ამბობს ამგვარ სიტყვებს. ეს არის პოეტური სიტყვები, რომელიც ეკლესიის მამათა მიერ არის შექმნილი. რა თქმა უნდა, ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიერ გაჟღერებული პირდაპირ მნიშვნელობით ეს სიტყვები არ არის, მაგრამ სულიწმინდის მადლით ისინი ყოველივე ამას ძალიან ლამაზად და საღვთისმეტყველო თვალსაზრისით ზედმიწევნითაც გადმოგვცემენ ჩვენ. და არის ამგვარი სიტყვები: ვერ თავს ვიდებ მე უხმობასა შენსა. ანუ სიკვდილის მიერ შენ დადუმებას ვერ დავიტევ მე. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი აჟღერებს ამ სიტყვებს: რომელსა გაწყვებთ, ანუ შენ რომელსაც
გაწოებდი შენ რომელსაც გზრდიდი მე როგორც დედა ახლა ხედავ დადუმებულს სიკვდილის მიერ და უმოძრავოდ მყოფს და ძალიან მძიმეა ჩემთვის ეს და ვერ თავს ვიდებ მე ყოველივე ამას გაწოებდი ჩვილებრ წიახთა მტვირთველსა ანუ როგორც ჩვილს მე შენ გაწოებდი და გზრდიდი და ახლა ხედავ უსულოდ მდებარესა უკვე თუ შთახვალ ჯოჯოხეთსა ადამის მიმართ თუ შენ ჩახვალ ჯოჯოხეთში უფსკრულში ადამთან შთამოყვე მეცა და ევას მიუთხრნე საიდუმლონი მე მაქვს შენ და მის სიყვარული და აი ამ სიყვარულის კვალობაზე ჯოჯოხეთშიც კი ჩამოყვები შენ შვილო და ვიცი რომ ჯოჯოხეთში შთახდები როგორც ღმერთი და მიხვალ ადამთან და შენ უქადაგებ ადამს მე კი შენთან ერთად მყოფი ჯოჯოხეთში ადამს უბრალოდ ევას განუცხადებ საიდუმლოს გამოხსნი საიდუმლოს ვახარებ მას ამიტომაც არის ნათქვამი სიტყვები შთამოყვე მეცა და ევას მიუთხრნე საიდუმლონი სასიხარულო უწყებას ევანგელურ უწყებას და საიდუმლოებას ვახარებ მე ევას შენ კი უქადაგებ ადამს შემდეგ არის ამგვარი სიტყვები წარხვედ შვილო ჯოჯოხეთად და ღთაებრ აღადგინენ ადამისაგანნი იგი შენ ჯოჯოხეთში შთახდი როგორც ღმერთი და ყველა ადამიანის მოდგმის შვილი აღადგინე თვით მის ადამისთან და თავად ადამიანს აღადგინე განხწნად მიცემულნი და ისინი ვინც ხრწნილებას და სულიერ ტკივილს იყო საუკუნოდ მიცემული ჯოჯოხეთში ყველანი გამოიხსენი შენ ხოლო მე დედობრივ სჯდე აწ ხოლო მე როგორც დედა შვილმკვდარი დედა დაუჯდები ეხლა სხურებად ცრემლთა კართა საფლავისასა და შენი საფლავის კართან ღრი ცრემლს საფლავსა ძისა რომელი მუცლად ვიღე იმ შვილის საფლავთან ვარ რომელიც მე მუცლად ვიღე შვილისა რომელიც არის ადამიანად მოსული ღმერთი გოდებით ვსტიროდე ვიდრე მდის აღდგეშე და ვიცი რომ შენ ხარ ადამიანად მოსული ღმერთი და არ ხარ მხოლოდ ლიტონი კაცი ანუ ჩვეულებრივი ადამიანი ვიცი და მწამს რომ შენ აღდგები ამიტომაც მე როგორც დედა დავჯდები შენი საფლავის კართან და ვიტირებ შენ აღდგომამდე რადგან მწამს რომ აღდგები და თითქოს ქრისტე პასუხობს ყველა წმინდა ღვთისმშობელს ეს ძალიან ბევრი მუხლი არის როდესაც იწყება ამ საკითხავში ვერ თავს ვიდებ მე ყველა წმინდა ღვთისმშობელი ამბობს ამ სიტყვებს და ასევე ძალიან ბევრი მუხლი არის სადაც თითქოს და ქრისტე პასუხობს მას ნუ მტირმე დედაო და ერთ-ერთი მუხლი არის ამგვარი ნუ მტირმე დედაო მხილველ საფლავსა შინა ძისა არ მიტირო მე დედაო რომელმაც მიხილე შენი ძე საფლავში მდებარე რომელი მუცლად მიღე რომელმაც მიტვირთე მე შენ წიახში თვინი ერთესლისა რადგანაც მე უმამაკაცოდ მიტვირთე წიახში და ვიშევ შენგან და ხარ ყოვლა წმინდა ღვთისმშობელი და გწამს და იცი ყოველივე რაც საღთო განგებულება არიტირო ამის გამო რამე თუ აღვსდგე და ვიდოდე მე ღმრთებრ რადგანაც იცი რომ მე აღვდგები როგორც ღმერთი და მაღალყვნე დიდებით და ყველას აღვამაღლებ დაცემულ სულიერად და სამოთხეში განუღებ და განუმზადებ გზას სარწმუნოდ და დაუცხრომელად შენი მგალობელნი იქნებიან მადიდებელნი ჩემნი აი ეს არის დიდი ხუთშაბათ დიდი პარასკევის საკითხავი რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და რომელსაც ძალიან მოკლედ შევეხეთ ჩვენ და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია დიდი ხუთშაბათის საკითხავი რომელსაც კლარჯული მრავალთავის თანახმა წმინდა ბასილი დიდი განმარტავს ხოლმე მხოლოდ ერთ მუხლს ეს არის მათე სახარების 26 თავის 29 მუხლი სადაც უფალი ამბობს სიტყვებს მამაო უკვე თუ შესაძლებელ არს თანაწარსვლად სასუმელი ესე თანაწარმხედინ მე ანუ თუ შესაძლებელია მამაო ეს ასმისი ამარიდე ქრისტე როგორც ადამიანი ევედრება ღმერთს და ეს სიტყვები მსგავსია სიტყვებისა როდესაც
Kristi ambobs mamai upro is chemsa ars. Magram როგორც წმინდა ბასილი დიდი ამბობს, მრავალთა ვერ უცნობიეს და ვითარცა მოშიშსა იტყვიან მას. Ანუ ფიქრობენ რომ ქრისტე როგორც ადამიანი მოშიშია და როგორც ადამიანი ითხოს იმას რომ უფალმა არიდოს მას განსაცდელი. სინამდვილეში კი წმინდა ბასილი დიდი ამბობს რომ კრავისებრი ხმობით მან მიიზიდა მგელი რომ მგელი მოინადიროს. Ანუ როგორც კრავი, როგორც ჩვეულებრივი ადამიანი ამბობს ღვთის წინაშე ამ ლოცვას, რომ ეშმაკმა მიიჩნიოს იგი ჩვეულებრივ ადამიანად, რომელიც ძალმოსილია, რომელიც მადლმოსილია, რომელიც მოძღვარია, რომელიც ძლიერია საქმითა და სიტყვით, მაგრამ ჩვეულებრივი ადამიანია. ისევე როგორც იყვნენ წინასწარმეტყველნი, მამამთავარნი და ამის გამო იგი დაუბრკოლებლად ეკვეთება მას სიკვდილის სახით, და კრავისებრი ხმობა მოინადირებს გველს, ანუ ეშმაკს ამ გზით. Და თითქოს ქრისტე ამბობს ბასილი დიდის ქადაგების თანახმად, გამოჩნდე ვითარცა კაცი მოშიში და თქვა ამ წუხარი არ სული ჩემი ვიდრე სიკვდილად მდე. ეს არის მარკოზის 12 თავის 32 მუხლი, სადაც უფალი ამბობს, რომ წუხარია მისი სული ვიდრე სიკვდილად მდე. Და სხვაგან ამბობს, თქვა მამაო უკვე თუ ჯერ არს თანა წარმხედინ მე სასუმელი ესე. Ამ ყოველივეს ამბობს ეშმაკის გასაგონად, როგორც წმინდა ბასილი დიდი ამბობს და შემდეგ არის ამგვარი სიტყვები: მას ესმნე სიტყვანი ესე ჩემნი და განიხაროს. Ანუ ეშმაკი ამ სიტყვებს მოისმენს და გაუხარდება და დარწმუნდება, რომ მე ვარ ჩვეულებრივი ადამიანი. Და თითქოს ეშმაკი ამგვარად განიზრახვიდა წმინდა ბასილი დიდის განმარტების თანახმად. შთანთქი ადამი, ანუ ჩავყლაპე ადამი, შთანთქი აブラჰამი, შთანთქი ისააკი და იაკობ და მამამთავარნი და წინასწარმეტყველნი, ანუ ყველა დიდი და წმინდა ადამიანი და მართალი არის შთანთქმული და მონადირებული მის მიერ და ამ სიტყვების გაგონების შემდეგ მამაო უკვე თუ ჯერ არს თანა წარმხედინ მე სასუმელი ესე იფიქრებს რომ ამასაც შთანთქა და იტყვის შთანთქი ესეცა რამე თუ აჰა ესე რა ვითარცა კაცსა ეშინის და ვითარცა კაცი არს შთანთქა მეცა ესე ანუ როგორ ჩვეულებრივ ადამიანს მას მოვინადირებ და რა მოხდება სინამდვილეში მპოვოს ვითარცა მყარი კლდე და მიხილავს და განიცდის და გამოცდილებით გაიგებს რომ მე ვარ მყარი კლდე რომელმან ძლიერად შეფქუნის კბილნი მისნი და დაიფქვება მისი კბილები რაითა ისწაოს კაცთა არღარა ცოხნად და რომ გადაეჩვიოს კაცთა შთანთქმას ამის გამო მე მას მივიზიდავ და მოვინადირებ და აღესრულოს წერილი იგი და აღსრულდება წმინდა წერილის სიტყვები რომელიც იობის წიგნში არის უბრალოდ ფსალმუნთა წიგნშია ნახსენები ღმერთმან შემოსრნა კბილნი მისნი პირსა შინამისსა ეს არის 57 ფსალმუნი მეშვიდე მუხლი აი ეს აღსრულდება ყოველივე და რა იქნება ამის შედეგი მე შევსვა სასუმელი ანუ სიკვდილის სასმის ბოლომდე მივიღებ და მე არაიმევნება, ანუ მას არაფერი დააკლდება, იმიტომ რომ იგი არის ღმერთი, მაგრამ მას დააკლდება, მე შევსვა სასმელი ესე, ხოლო იგი დაითროს და დაბნელდეს. და ჩემთა განიღვიძონ და აღდგენ. ის დათრება, ანუ მონადირებული იქნება და დამარცხდება და ჩემნი, ანუ ქრისტეს მიერნი აღდგებიან და განიღვიძებენ. აწუხარის ჩემთანა მათ მდაბალთა სიტყვათა ზედა ვინც ჩემნი არიან ყველა სიხარულით ახსავსია ამ სიტყვების გამო როდესაც მე ვთქვი მამო უკვე თუ ჯერ არს თანა წარმხედინ მე სასუმელი ესე იმიტომ რომ ჩემები ანუ ჩემნი გაიგებენ ამ სიტყვებს ხოლო ეშმაკი იქნება მონადირებული აი ეს არის მოკლედ რომ შევეხოთ დიდი პარასკევის საკითხავს და ასე ამონარიდები იქნა აღმოკითხული ბასილი დიდის ქადაგებიდან რომელიც თითხუჩაბაც არის აღმოკითხული და აი ეს ორი საკითხავი და ამ საკითხავების გააზრება ჩვენ კიდევ ერთხელ გვეხმარება ამ დღეების დიდებულების და სიღრმის დანახვაში შეგვეციოს უფალი ამინ
ღმერთი სიყვარულისა და ნუგეშინის ცემისა იყავნ თქვენ ყოველთა თანა. ამინ.